საერისთავოს ცენტრი სოფელ გორაბერეჟოულში ჭეშმარიტად სიმდიდრეს წარმოადგენს დენდროლოგიური პარკი და ერისთავების სასახლე. სასახლის ეზოში მარადმწვანე ხეებთან ერთად გვხვდება ყოფილი ტექნიკური სასწავლის შენობის ნაშთები, რომელიც კომუნისტების დროს იქნა აგებული და მთელი საქართველოს მასშტაბით იყო ცნობილი. დენდროლოგიურ პარკში სხვა უამრავ იშვიათსახეობასთან ერთად გვხვდება გადაშენების პირას ყოფი უთხოვარი. როგორც ცნობილია, ეს ხე საკმაოდ ლამაზია, თუმცა მისი მოვლა და გახარება საკმაოდ დიდ სირთულეებთან არის დაკავშირებული. უთხოვარია აქ. როგორი? ამ ხის მოჭრას თამარ მეფე ყოველთვის გზალავდა, ეცენა რომ უყვარდა უსაშველოდ. ასევე აღსანიშნავია ჩაის კულტურაც, რომელიც 1840 წელს დაუღალთ მიხეილ ერისთავის მამულში. ამ დენდროლოგიურ პარკში შეხვდებით ხე ტიტას მცენარეს გამორჩეული თვისებებით. ეს ხეც იშვიათობას წარმოადგენს და ასევე აქ ხარობს ლარიქსის ლისტვენიცა, მცენარე, რომლისგანაც დამზადებული სამშენებლო მასალები განსაკუთრებული გამძლეობით გამოირჩევა. თავად სასახლის გალავანი მე-17 საუკუნის მიწურულსა ააგებული. როგორც ცნობილია, ის რიყის ქვებით ააგეს, რომელიც მდინარე სუფსის ნაპირიდან ხელიდან ხელში გადაცემის მეთოდით არის ამოტანილი. კედლის სიმაღლე 4 მეტრს წარმოადგენს, ხოლო სიგრძეში კი 25 მეტრია. გადმოცემის თანახმად, გალაქტიონ ტაბიძის მუზა მერი შერვაშიძე წარმოშობით აქაური იყო, ის ერისთავის მეუღლე გახლდათ. გიცს შეყვარდ პირველი სართულის ოთახებში, სადაც ერისთავები ცხოვრობდნენ და მაშინვე ჩვენ თვალს წინ იშლება 19 საუკუნის სურათი. სამწუხაროდ ერისთავების სახლ-მცხოვრებელი ნივთებიდან ცოტა რამ არის შემორჩენილი. აქ ხვდება უნიკალური ჩუქურთმით ლომის თავის ფეხებიანი და ჭადრაკის ზედაპირიანი მაგიდები, ძველებური წიგნების თარო და საფრანგეთიდან ჩამოტანილი ვერცხლის ზედაპირიანი სარკე. სასახლის გარშემო 1 ჰექტარის ფართობზე არის გაშენებული თავდენდროლოგიური პარკი. ამ პარკში ხდება უამრავი სახეობა, მათ შორის კამფეტის ხე, გიგანტური სეკვოია, კამელიების ტევრი, გინქობილობა და ნაძვები, რომლებიც ზაფხულ-ზაფხულ სიმწვანეს უნარჩუნებენ პარკს. ასევე უნდა ახსენდეს, რომ პარკის ეზოში ხვდებით ცნობილი ქართველი მფრინავის ჭიჭიკო ბენდელიანის ძეგლს. თავად ერისთავების სასახლე და დენდროლოგიური პარკი სტუმართმოყვარეობით ელოდება ვიზიტორებს და იმედია ის მალე გახდება პოპულარული დანიშნულების წერტილი ტურისტებისთვის.